მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ვიდეოები, ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, დღის პროგნოზები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული და გაფრთხილებული, ან პირიქით გაფრთხილებული და შეიარაღებული. დღეს თქვენთვის მინდა გავშალოთ ტარო ასეთ თემაზე. თქვენ ზარს არ პასუხობს, რას გრძნობს მისი ფიქრები? ნახოთ აბა. თქვენ ზარს არ პასუხობს, ან შეიძლება რომ დარეკოთ, გათიშოს. ნახოთ აბა რა ხდება ამ დროს მის გულში. მისი ფიქრები, მისი გრძნობები. ოშო ძენ ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ნახოთ აბა რა ინფორმაცია წამოვა. პირველი, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ოშო ძენ ტარო. მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ ადრე როგორი იყო. მისი გულწრფელობა როგორი იყო, ესეც ადრე როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო. ესე იგი, მისი გრძნობები ადრე როგორი იყო თქვენს მიმართ, მისი გულწრფელობა როგორი იყო ადრე. შემდეგ მეოთხე, მისი ეხლანდელი მდგომარეობა, მისი ფიქრები, მისი გრძნობები ეხლა, აი აქ გამოჩნდება. მეხუთე, მისი სურვილი თქვენთან შეხვედრის. მეექვსე, ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. მეშვიდე, გრძელვადიანი პროგნოზი ამ ურთიერთობის. გრძელვადიანი პროგნოზი ამ ურთიერთობის. პირველი, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? ეს არის დაუსრულებელი ურთიერთობა, რომელსაც აკლია აი რაღაც, თითქოს ერთი ფაზლი. ეს უნდა მოხდეს. ეს აუცილებლად უნდა მოხდეს თქვენს ურთიერთობაში. სხვანაირად ვერც დასრულდება და ვერც განვითარდება. ეს თუ არ მოხდა, ერთი რაღაც აკლია. მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ ადრე, ანუ რისი თქმა მინდა, რომ ეს არ არის დასრულებული, ეს ურთიერთობა არ არის დასრულებული. მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ ადრე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ ადრე როგორი იყო. იცით როგორ რაღაცა ეს ადამიანი რაღაც შემთხვევით მოხდა თქვენთან, რაღაც აი გზაზე გადაგეყარათ, შეიძლება ითქვას ასე, ცხოვრებისეულ გზაზე. მაგრამ იცით რა, როგორ გზაზე, იცით? ისეთ გზაზე შეხვდათ, ისეთ ეტაპზე, როცა მას ჰქონდა კიდევ გრძელი გზა გასავლელი. და აი ეს გრძელი გზა ძალიან მნიშვნელოვანია მის ცხოვრებაში. მესამე, მისი გულწრფელობა ნახოთ ადრე როგორი იყო. მისი გულწრფელობა იყო აბსოლუტურად ძალიან გულღია, ძალიან გულწრფელი და პირდაპირ სიყვარულით სავსე. მეოთხე, მისი ეხლანდელი მდგომარეობა, მისი ფიქრები, მისი გრძნობები ეხლა. იცით როგორ ცხოვრობს ეხლა? აი ბედსარი მინდობილი. სადაც ხვალინდელი დღე, რასაც უჩვენებს, იმაზედაც აყოფილია. ბედსარი მინდობილი, ქარი სადაც წაიღებს, აი ასეთნაირად. აგრეთვე წარსულზე ჩაფხა უჭერა, აი ესეთი არკანი ამოვიდა. ეს არის მოგონებები წარსულზე და რომ გამოვიდეს ამ წარსულიდან, კარგი იქნებოდა უფრო თქვენი ურთიერთობისთვის. ეს არის უფრო სტრესული მდგომარეობა აქ ამ ადამიანს.
წარსულმა, როგორც ეტყობა, მის ფსიქიკაზე რაღაცნაირად ზეგავლენა მოახდინა. მის ფიქრებზე. Და თუ გამოვა აი ამ ფიქრებიდან, მისთვის უკეთესი. ეს აპკოლებს მის ცხოვრებას და გარკვეულწილად მოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე დაც. მეხუთე, მისი სურვილი თქვენთან შეხვედრის. მისი სურვილი თქვენთან შეხვედრის. თქვენთან შეხვედრის სურვილი აქვს მას. მაგრამ ნახეთ. აჩერებს რაღაც, რაღაც აჩერებს გამაფრთხილებელი კარტია ეს. ეს არის გამაფრთხილებელი კარტი. სხვადასხვა ძალიან კარმული კარტია. რაღაც შინაგანი ხმა აფრთხილებს ამ ადამიანს, რომ აი ამ ურთიერთობაში ცოტა სიფრთხილე გმართებს. მაგრამ როგორ რაღაცა იცით, არადა თქვენი ურთიერთობა არ დასრულებულა. არ არის დასრულებული. აქ რაღაცა უნდა მოხდეს კიდევ. ერთი დეტალი აკლია კიდევ. აი რა არის ის დეტალი? კარგია თუ ცუდი? მოდით შევეკითხოთ, აბა. რა სახის დეტალია? რა არის ეს? რა სახის? ეს დეტალი, რომელსაც ახლა სევდა. აი სწორედ ალბათ ამიტომ იკავებს ეს პიროვნება თავს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებაზე. ეს დეტალი არის სევდა და გულის ტკივილი. არ უნდა უბრალოდ აი ეს მოხდეს. შემდეგ მეექვსე. ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. პერსპექტივა არის. მის ხელშია თავისი ბედი, თავისი ყველაფერი, თავისი ცხოვრება. პერსპექტივა არის. ადამიანი, რომელსაც ცხოვრება უხარია. გრძელვადიანი პროგნოზი ამ ურთიერთობაში, ამ ურთიერთობის. ნახოთ აბა, გრძელვადიანი პროგნოზი. ეს ისეთი სიტუაცია, როცა მოსახდენი უნდა მოხდეს. თუმცა სამყაროს ენერგიები ცდილობენ, რომ რაღაცა სხვა მიმართულებით სხვა მიმართულება მოგცეთ თქვენს და მასაც. ანგელოზი, ფარველი ანგელოზები, მაგრამ თქვენ და ალბათ ისიც რაღაცნაირად ტოლვა გაქვთ და აუცილებლად მოხდება აი ერთი დეტალის ჩამატება თქვენს ურთიერთობაში. აუცილებლად ეს გარდაუვალია. თქვენი ურთიერთობის სისრულისთვის, იმისათვის, რომ ბოლოს გაიგოთ, რისთვის ხართ ერთმანეთისთვის შექმნილი. აუცილებლად აი ეს ერთი ფაზლი აკლია აი ამ ურთიერთობის გარკვევისთვის. ბოლოს და ბოლოს. რა არის ეს? რა ურთიერთობაა? ეს რაც შეეხება პირველი ვარიანტის გაშლა იყო ეს ოშო ძენტაროს ინფორმაცია პირველი ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტი. გარანტიას ვერ ვიძლები, რომ ყველაზე რეზონირდება ეს, ვინც ახლა აირჩია პირველი ვარიანტი. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაციისთვის შეგიძლიათ დარეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. ვიდეოს ბოლოს შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. მეორე ვარიანტი. ოშო ძენტარო იშლება ასე თემაზე. თქვენ ზარს არ პასუხობს, რას გრძნობს მისი ფიქრები? თქვენ ზარს არ პასუხობს, რას გრძნობს, რას ფიქრობს? ნახოთ აბა. ოშო ძენტარო იშლება სქემის მიხედვით. პირველი, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ძარ? ოშო ძენტარო. მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ ადრე. მისი გულწრფელობა, ესეც ადრე. მეოთხე, მისი ახლანდელი მდგომარეობა. მეხუთე, მისი სურვილი თქვენთან შეხვედრის. მეექვსე, ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. მეშვიდე, გრძელვადიანი პროგნოზი ამ ურთიერთობის. გრძელვადიანი პროგნოზი, აბა. დაიწყეთ მეორე ვარიანტისთვის.
ნახოთ რა ინფორმაცია აქვს მეორე ვარიანტისთვის. პოლიტიკა. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? ეს არის ურთიერთობა, სადაც რომელიღაც მხარე თამაშობს. დიპლომატიური მიდგომა. გაჩვენებთ ერთ სახეს, სინამდვილეში არის მეორე. მისი გრძნობები თქვენს მიმართ ადრე როგორი იყო? მისი გრძნობები. არც მაშინ იყო დიდად ძალიან გახსნილი. მაშინაც ჩაკეტილი იყო და დისტანციური. მესამე. მისი გულწრფელობა. მისი გულწრფელობა ადრე როგორი იყო? მისი გულწრფელობა. მისი გულწრფელობა თქვენთან განიცდიდა აბსოლუტურ ტრანსფორმაციას. მეოთხე. მისი ახლანდელი მდგომარეობა, მისი ფიქრები, მისი გრძნობები ახლა. მისი გრძნობები, მისი ფიქრები ახლა. ეს ადამიანი ახლა განიცდის. განიცდის დანაშაულის შეგრძნება აქვს. დანაშაულის შეგრძნება აქვს, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ის ნანობს ბევრ რამეს. ნანობს თქვენს დაკარგვას. ნახოთ აბა, რამდენად ნანობს თქვენს დაკარგვას თქვენთან დაკავშირებით. კი ბატონო, ნახეთ რა დღეშია. ის ნანობს თქვენს დაკარგვას. ეხლა ნახეთ აქ როგორი სიტუაცია. თქვენ ზარს არ პასუხობს, რას გრძნობს მისი ფიქრები. რაღაც დანაშაულის შეგრძნება აქ. დანაშაულის შეგრძნება. ძალიან თანაც. მეხუთე. მისი სურვილი თქვენთან შეხვედრის. მისი სურვილი თქვენთან შეხვედრის აქვს მას. აქვს. მეექვსე. ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა არის. აი ნახეთ, არის პერსპექტივა ურთიერთობის აღდგენის და მეშვიდე გრძელვადიანი პროგნოზი ამ ურთიერთობის. გრძელვადიანი პროგნოზი. აქაც ამოვიდა ცოტა ესეთი რაღაცა, ცოტა ნელა განვითარებადი ურთიერთობა ჩანს. გრძელვადიანი პროგნოზი. ისეთ რა არის ეხლა თუ რომ მოხდეს თქვენი შეხვედრა ხელახლა აღდგენა, აი რაღაცა აი ამ პაუზის მერე, ხო? ეს იქნება კიდევ უფრო გულწრფელი ურთიერთობა, ვიდრე ადრე იყო. აი ამ წინა ურთიერთობამ, ხო, რაც დაპაუზებამდე მოხდა, ამ პიროვნებას აჩვენა რაღაც. აი როცა ადამიანი ძვირფას ნიც დაკარგავს, მერე უფრო გრძნობს იმ ნივთის ფას, ხო? ესია. ასია ადამიანზედაც თქვენი დაკარგვით ის, ხო, მან დაკარგა თქვენი სახით შესანიშნავი მეგობარი. Ну, в принципе, я ям варіанті дакарква ар чанс. Ак чанс упро дапаузеба. Дапаузеба рагаца періоді. Ткені шехведра ес ікнеба упро фізікуріл толва. Фізікуріл толва упрометат. Упрометат. Монатреба. და ნახოთ აქ კიდევ რა შეიძლება ითქვას. და რაღაც ხანმოკლე ბედნიერება. მომდით ნახოთ გრძელვადიანი პროგნოზი, როგორ ხედავს ოშო ცენტარო ამ ურთიერთობას გრძელვადიანი პროგნოზის. ეს ურთიერთობა თქვენ ორივეს დაგანახებთ რაღაცას. აი ეს არის რაღაც ერთგვარი კარმული ურთიერთობა, ეს არის სამყაროდან რაღაცა გამოცდაც, რაღაცას დაგანახოთ, რაღაცას გასწავლით ამ ურთიერთობაში, იცით? რაღაცას. აქ ჩანს რაღაცა თავდავიწყება. აი ძალიან უხვად, აი ღრუბელი რო ისრუტავს რაღაც, აი სითხეს, რაღაცა ისე ისრუტავთ თქვენ, აი რაღაცას. ეს არის შეიძლება სიამოვნება თუ აი რაც რა აი ამ ურთიერთობაში რაც არის გესმით, აი მთელი სისავსით ისრუტავთ.
ღებულობთ აი ამ ბედნიერებას მთლიანად. მოდით ვნახოთ, აი ეს რას მოიტანს, სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა. სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა. ეხლა ისე არ მოხდეს, რომ არ იფიქროთ, რომ აი იმდენს შლის ეს ქალი, რომ სანამ არ ამოვა რაღაცა ნეგატიური არკანიო, შეიძლება ფიქრობდეთ ეხლა. მაგრამ მართლაც ამოვიდა ეხლა და რა გავაკეთო. აქ ჩანს, ნუ რაღაცა პერიოდი გრძელდება ეს ურთიერთობა. ძალიან ისე. ესე იგი ნახეთ, ეხლანდელი ურთიერთობა როგორც ჩანს, ეს არის დაპაუზებული, პერსპექტივა არის თქვენი შეხვედრის. და აი ამ მეორე თქვენი შეხვედრის ეს პერიოდი იქნება უფრო გულწრფელი, უფრო ნაღდი, უფრო ნამდვილი და როიტყვიან აი მონატრებული ურთიერთობა. მაგრამ ამ ურთიერთობას ნახოთ აბა რაელის ერთი წამით შევეკითხოთ. მოდით ლენორმანს, იმიტომ რომ შეიძლება გადაიღალა ეს დასტა რაღაცა, გადაიწვასავით მეგონი. აი ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის გრძელვადიანი პროგნოზი. მეორე ვარიანტისთვის რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა შეხვედრის ხელმეორედ, შეხვედრის მერე, ურთიერთობის გამახლების მერე რას მოგიტანთ? სამი არკანი ამოვიღე. ეს არის თქვენი მოლოდინი, რომელიც გარდაუვალი დასასრულით დამთავრდება. კიდევ გეუბნებით, რომ გარანტიას ვერ ვიძლევი და არ შეიძლება ამის გარანტია მოგცეთ თქვენ, რომ ეს აუცილებლად ასრულდება. ეს არის საჯარო გაშლა, ჩემოკარგებო. ჩათვალეთ, რომ აი თავი შევიქციეთ და მოусმინეთ ერთმანეთს. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. ხო. შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდა, ბევრზე არ რეზონირდა, მაგალითად, ბევრზე რეზონირდა და ასე შემდეგ. პირველი და მეორე ვარიანტები გაიშალა. ოშოძენ ტაროტი. აი ჩემოკარგებო, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი. ასეთ თემაზე ვისაუბრეთ. თქვენ ზარს არ პასუხობს, რას გრძნობს? მისი ფიქრები, მისი ინტერესები. არა, მისი ფიქრები უბრალოდ ეხლა რას გრძნობს ეხლა? ხო, აი ესეთი იყო დღევანდელი გაშლა. მადლობა ყველას, ვინც მისმინეთ, ვინც მიყურეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხდეთ აი ესეთი ვიდეო საჯარო ტაროს გაშლები. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. ინდივიდუალურად თქვენ შეკითხვებზე გაეცემა პასუხი. თქვენ გეცოდინებათ ეს ინფორმაცია, თქვენ იქნებით გაფრთხილებული ამ ინფორმაციით, წინასწარ და შეიარაღებული. აი ეს მინდოდა მეთქვა დღეს თქვენთვის. ასე რომ გიზურებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ ინფორმაციის მიღებაში, თუნდაც არასრულებულიყო და ვიზედაც ასრულდა. ყველამ გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, ტაროსამყაროსთვის და მოკლედ ასე ჩვენი მუშაობისთვის. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.